პოლიტიკის განაცვლი რა ბევრი დრო არა გვაქვს გვინდა რომ მოვასწროთ თქვენი პასუხების მიღება რა შეიძლება ვანო მერაბიშვილის თქვენთან მოვაქვს ევროპის არ რა შეიძლება მას მე ვუსურვებ მას როგორც პატიმარს და პოლიტიკურ პატიმარს რომ მალე გამოვიდეს იგი საპრობლემე და ყველა პოლიტიკურმა პატიმარმა დატოვოს რა შეიძლება მალე საპრობლემე რასაკვირველია თავისუფლება ეს არის ყველა ადამიანის უზენაესი უფლება მაგრამ ის რომ თქვენასაც მეკითხებით ეხლა მის პოლიტიკურ სიმპათიებთან დაკავშირებით მე სამწუხაროდ არ მაქვს ინფორმაცია როგორია ვანო მერაბიშვილის პოლიტიკური სიმპათია საწავა როგორ წავა თავარი არის ის რომ ეს ადამიანი აღარ იყო საპრობლემეში გამოვიდეს და როცა გამო ალბათ თავისი პოლიტიკური სიმპათიების შესახებ თვითონ ეტყვის. კარგი, ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს. როგორ ფიქრობთ, როგორ მოხდა რომ